Eu sou mega bravo, aí uma minga, matar a história, o Luciano Ceri Gawa, que é o Luciano Ceri Romesa, Slebi Gawa, Ati Ormuzda, Ati Samuzda, Ati Dasi Ceri, da, aí matar a Supra Romesa, Slebi Didi Adamian e Bia, Ati Armod Genili, da, Ati Mne Bulor, Mela Kargan Gaik Senevs, Mela Magrat Gaik Senevs, da, aí Sadamian e Bia, Romesa, Dres, aí Karian, Shekrevile, Bia, aí Trendy, Fura, Vandach Korea, Feni Zura, Obeșavice, Feni Besto, Arandadze, Romelis, Dres, Fatișoris, Hamadis, funcție, Zajma, Unda, Hirs, Hirs, Ura, Dres, ce o să vă uzda, Sami, Lisari, Noemberia, Gheorghe, Lisari, a, Kenji, Sui, Cerpat, Amaro, a, Madrie, Magazin, Didi, Madrie, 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 Didi, Ერთად აგერ ჩვენი ვასი გულაშვილი ადამიანი რომელსაც ყველაზე მეტად შეუძლია და გამოსდის ხელოვნებისკენ ახლობანი ხალხის დაფასება ეს მნიშვნელოვანი განსხვავება ძალიან დიდ მადლობას ვთქვით ამისთვის მე ბატონ მისი შვილი უმაგრესი ბიჭი ჩემი მეგობარია გიორგი და აი დღეს გიორგობა მასაც მინდა რომ მიულოს ჩვენი მუდმივი აგერ კაცი რომელსაც შეუძლია ისეთი რაღაცა გააკეთოს რომ ისტორიას შემოუნახოს ყველაფერი რასაც ქვია ღირსეული ისტორია ჩვენი ძმა და მეგობარი ჩვენი ჯონი რომელიც ახლა მუშაობს ხელს არ ყველაზე კარგად გამოსდით ადამიანების დაფასება და აი ავტრიალდეთ რას მაგობა რა დაუსალოთ იმის ეს ბატონ ვახოს პატივისას მოვიდნენ მასთან ერთად არისავე დაბადებისა საერთკალი ბატონ თემური გერო ამაშვილი მაღაშვილი განუყოფელი წმინდა ერთმა დიდხან სასოსო და ერთმა კარგად ამყოფოს აი ეს ხალხი რომელსაც ქართული კულტურის ცოცხალი ლეგენდა ჰქვია Чики укве прогрессия, лич
ცხოვრებ დონალდას ტრამპში და 75-ის გავხდი. წავიდა ახალგაზრდობა. ნავდი ნუ გაფსარდეს ყობა. ვერ ხედავ სადაც პეტყობა და შაირები დუშაშია. შედეგია პუსტა პუსტა. მაგრამ ახლა თუ ტაში ესე იგი ვურტყამ ზუსტად და Ai, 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 ai